18 მაისის საქართველოს ეროვნული სამოსის დღეა. Ის საზოგადოების მიერ თვითორგანიზებული დღესასწაულია, რომელიც 2016 წელს დაწესდა. დღეს ფოთში ეროვნული სამოსის დღე ფოთის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა აღნიშნეს. Მათ ეროვნული სამოსი მოირგეს და ამ დღის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. დღეს ეროვნული სამოსის დღეა, ქართული ეროვნული სამოსის. Და სამწუხაროდ ეს ეროვნული სამოსი მხოლოდ რაღაც ცეკვების დროს ფორმის სახელით დარჩა და რა ძალიან მტკივნეულია ჩვენთვის, ამიტომაც ჩვენ ვინც ვემსახურებით ქართულ საქმეს, ვინც ქართულ სკოლებში ვასწავლით, ალბათ თითოეულის ვალი არის ის, რომ გააგებინოს ყველას, მთელ საქართველოს სამყაროს, რომ ეს არის ეროვნული სამოსი, ეს არის ღირსება, ეს არის ის, რაშიც ქართული სულისუფლებს და ამდენად მინდა ყოველ ქართველს მიულოცო ის დღე, მე და ჩემმა პატარებმა და ყველამ დაიმახსოვროს კარგად, გაიხსენოს თუ ვინ არიან, საიდან მოდიან და რამდენად დიდი მომავალი აქვთ წინ და რამდენად დიდი ნაბიჯები აქვთ გადასადგმელი. მაგრამ ეს ყველაფერი მხოლოდ მაშინ უნდა მოხდეს, თუ კი ისინი გაიგებენ იმას, რომ სული მხოლოდ ქართულ სხეულში სუფევს, ქართული სული და ქართული სამოსიც თან უნდა ახლდეს ამ ყველაფერს. ამიტომაც ეს დღე ჩვენ აღნიშნეთ ასე მოკრძალებულად, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი მექნებოდა, რომ ამ დღეს მთელ საქართველოს ამ სამოსში ვხედავდნენ. გილოცავთ კიდევ ერთხელ და ღირსეულად ატარეთ ის სახელი, რასაც ქართველობა ქვია. აღსანიშნავია, რომ ამ დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა ღონისძიება იმართება.